ლოცვითა წმინდათა მამათა ჩვენთათა უფალო იესო ქრისტე ღმერთო ჩვენო შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება შენდა ღმერთო ჩვენო დიდება შენდა მეუფეო ძეცათაო ნუგე შინის მცემელო სულო ჭეშმარტებისაო რომელი ყოველგან ხარ და ყოველსავე აღავსებ მადლითა შენითა საუნჯეო კეთილთაო მომნიჭებელო ცხოვრებისაო მოვე და დაიმკვიდრე ჩვენ შორის და წმინდა მყვენ ჩვენ ყოვლისაგან ბიწისა და აცხოვნენ სახიერო სულნი ჩვენი. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავო, შეგვიწყალენ ჩვენ. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავო, შეგვიწყალენ ჩვენ. წმინდაო ღმერთო, წმინდაო ძლიერო, წმინდაო უკვდავო, შეგვიწყალენ ჩვენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და უκუნითი უკუნისამდე ამინ. ყოვლა წმინდაო სამებაო შეგვიწყალენ ჩვენ. უფალო გვიხსენ და გვილხინე ცოდვათა ჩვენთაგან. მეუფეო შეგვინდე უსჯულოებანი ჩვენი, წმინდაო მოიხილე და განკურნე ნუძრულებანი ჩვენი სახელისა შენისათვის. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. მამაო ჩვენო რომელი ხარ ცათაშინა, წმინდა იყავნ სახელი შენი, მოვედინ სუფევა შენი, იყავ ნება შენი, ვითარცა ცათაშინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი, ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შემიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ მიღწნენ ჩვენ ბოროტისაგან. ამინ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ. მოვედით აყვანვისცეთ მეუფესა ჩვენსა ღმერთსა, მოვედით აყვანისვცეთ და შეურდეთ ქრისტესა მეუფესა ჩვენსა ღმერთსა, მოვედით აყვანისვცეთ და შეურდეთ თვით ქრისტესა მეუფესა და ღმერთსა ჩვენსა. მიწყალე მე ღმერთო დიდითა წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოცე უსჯულოებაი ჩემი, უფროს გამბანე მე უსჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე, რამე თუ უსჯულოებაი ჩემი მეუწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემსა არს მარადის. თუ შენ მხოლოდსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვღავ, რათა განმართლდე სიტყვათაგან შენთა და სძლო სჯასა შენსა, რამე თუ ესერა უსჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშვამე დედამან ჩემმან, რამე თუ ესერა ჭეშმარიტებაი შეიყვარე, უჩინონი და დაფარუნი სიბრძნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხურო მე უსუფითა და გამწმინდნე მე, გამბანო მე და უფრო ეს თოვლისა გამსპეტაკნე, მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარბნენ ძვალნი დამდაბლებულნი, გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოვლნი უსჯულოებანი ჩემნი ახოცენ, გული წმინდაი დაბადე ჩემსნა ღმერთო და სულისფელი განმიახლე გვამსა ჩემსა, ნუ განმაგდე მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეც მე სიხარული მაცხოვარებისა შენისაი და სულითა მთავრობისაითა დამამტკიცე მე, ვასძამნე უსჯულოთა გზანი შენ და უღვთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სისხლთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო, იხარე დესენა ჩემი სიმართლესა შენსა, უფალო ბაგინი ჩემი აღახვინ და პირი ჩემი უთხოვდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთო მცაგენება მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საკვერთხი არ აგთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არ სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოფს. კეთილი უყავ უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენე ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ ქნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლა დასაწველი, მაშინ შეიწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსაც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და ყოველთა განათესავთა გამორჩეულსა ღვთისმშობელსა და დედოფალსა, მდაბალთა ვედრებისა მსწრაფ-შემსმენელსა და წმინდისა ხატისათვისითა ერთგულთათვის კურნებათა მიმნიჭებელსა, მადლობით შევწირავთ გალობასა, ყოვლად სახიერო მეოხო ჩვენო, წყალობით მოგხედე მაქებელთა შენთა და გვიხსენ ყოველთა განსაცდელთაგან მხმობელნი ესრეთ, გიხაროდენ ყოვლად სახიერო მსწრაფ-შემსმენელო, ვედრებათა ჩვენთა კეთილად აღმასრულებელო. გუნდნი ანგელოზთანი ძრწოლით გმსახურებენ და ყოველნი ზეციურნი ძალნი დაუცხრომელად გიღაღადებენ შენ ღვთისმშობელო ქალწულო. ვითარცა მშობელსა ანგელოზთა მეუფისა ქრისტესა, ხოლო ჩვენ ცოდვილნი კადენიერნი, ვერშემძლებელნი მსგავსად მათისა შენდა მომართ ღირსად ქებისა შესხმისა, სიმდაბლით გიღაღადებთ ესრეთ. გიხაროდენ მიუწვდომელისა ღვთაებისა სამკვიდრებელო, გიხაროდენ ანგელოზთა მარადიულო საკვირველებაო, გიხაროდენ ტრაპეზო წმინდაო პურითა ცხოვნებისათა ჩვენო მასაზრდოებელო,. გიხარდენ ზეთისხილო კეთილნაყოფირო გულთა ჩვენთა წყალობისა ზეთისა მომგებელო, გიხარდენ ღვთივმადლებულ ნიჭითა საუნჯეო დაუშრეტელო, გიხაროდენ საკვირველებათა წყაროო მარად მდინარეო, გიხაროდენ ჩაგრულთა მოსარჩლეო, გიხაროდენურვეულთა ნუგეშინის მცემელო, გიხაროდენ განსაცდელთა შინამყოფთა შემწეო, გიხაროდენ სნეულთა მკურნალო, გიხაროდენ უძლურთა სიმტკიცეო, გიხაროდენ მტყვეთა განმანთავისუფლებელო, გიხაროდენ ყოვლადსახიერო მსწრაფლ-შემსმენელო, ვედრებათა ჩვენთა კეთილად აღმასრულებელო. ხილვენი აღურაცხელისა შენისა მოწყალებისა ღვთისმშობელო დედოფალო და მრავალთა საკვირველებათა შენთა და წმიდისაგან ხატისა შენისა აღსრულებულთა, რომელთაც მსგავსა და ბრწყინვალეთა ვარსკვლავთა განაშვენეს საქრისტიანო, გიღაღადებთ ნათესავთა კაცთა განმადიდებელო და სიყვარულით თაყვანისმცემთ ხატებასა შენსა მხმობელნი ქრისტეს ძისა შენისა და ღვთისა ჩვენისა. ალელუია. განცხადებითა ზეციურისა გონისა ღვთისმშობელო, სათნო იჩინე ათონის მთაზე შენს წილხვედრ მიწაზე, წმინდისა ხატისა შენისა მრავლითა სასწაულითა განდიდება და მსწრაფლ-შემსმენელი უწოდე მას, გვასმინე რა ღვთიური ხმა შენი და მსმენელნი შენი გალობით გიღაღადებთ, გიხაროდენ ქრისტეს ღვთისა მიერ ყოველთა ჩვენთა დედაო მრავალმოწყალეო, გიხაროდენ სულისა წმინდისა სავანეო, გიხაროდენ ღვთისა მიერ კაცთა სიყვარულისა გამოვლინებაო, გიხაროდენ ამაღლებაო ადამიანის მოდგმისაო, გიხაროდენ სიტყვისა ღვთისა პლატონ ნათელო, გიხაროდენ წმინდათა წმინდაზე აღმატებულო, გიხაროდენ მშობელო ღვთაებრივისა კრავისაო, გიხაროდენ აღმომაცენებელო ცხოვრებისა პურისაო, გიხაროდენ ოქროვანო ჭურჭელო ღვთაებრივისა მანანასაო, გიხაროდენ მზრდელო გამომზრდელისა სოფლისაო, გიხაროდენ რამე თუ შენით ვსასოებთ გამოხსნასა, გიხაროდენ რამე თუ ლოცვითა შენითა მოველით სასუფეველსა ცათასა, გიხაროდენ ყოვლად სახირო მსწრაფლ-შემსმენელო, ვედრებათა ჩვენთა კეთილად აღმასრულებელო. მხილვენი სიბრმავითა და დაძაბუნებით დასჯისა დოქიარის სავანისა ტრაპეზარისა ნილოსისა, კრძალულებით ვერ თაყვანისმცემელისა წმინდისა ხატისა შენისა, ვეღარ კადნიეთ ყოფენ ხატებასა შენსა, რამე თუ ყოველნი მკვიდრნი წმინდისა მთისა ათონისა, რომელიც შენ სათნოდ იჩინე ღირსებით უღაღადებენ შენგან შობილსა სიტყვასა ღმრთისასა. ალელუია. ქონებელმა დიდისა სიყვარულისა გამოხსნილთადმი სისხლითა ძისა შენისათა და ღვთისა ჩვენისა, შეიწყნარე ღვთისმშობელო დედოფალო ტრაპეზარი ნილოსის ცინანული და კვლავ აღუხილე თვალნი და წყალობით აღადგინე უძლურებიდან დაუდუმებლად მვედრებელი წმინდისა მკურნალისა ხატისა შენისა მღაღადებელნი ესრეთ, გიხაროდენ იოაყიმესა და ანას ნერგო წმინდაო, გიხაროდენ მშობელო შემუსვრელისა მის თავისა ძველისა გველისაო, გიხაროდენ მკურთხეულო დედათა შორის, გიხაროდენ განუხრწნელო მშობელო სულთა ჩვენთა მაცხოვრისაო, გიხაროდენ ქალწულებისა და შობისა სასწაულებრივად შემაუღლებელო, გიხაროდენ ქალწულებისა უბიწოდ დამმარხველო, გიხაროდენ უაღრესო საკვირველებაო ყოვლისა სოფლისაო, გიხაროდენ ცოდვითა დაცემულთა აღმადგინებელო, გიხაროდენ მონანულთა სათნოებით განმამტკიცებელო, გიხაროდენ მზრდელო ძვირუხსენებელო, გიხაროდენ მასწავლელო გულმოწყალეო, გიხაროდენ ყოვლადსახიერო მსწრაფლ-შემსმენელო, ვედრებათა ჩვენთა კეთილად აღმასრულებელო. ყოველნი წუთი სოფლის ღელვათაგან განრინებულნი და ათონის მთის წყნარ ნავსაყუდელ შეფარებულნი, წმინდისაგან ხატისა შენისა ნუგეშსა და შეწენასა ღვთიურს პოვებენ ღვთისმშობელო, რამე თუ მრავლად იღებენ მისგან სასწაულთა და მოწყალებათა, დედობრივისა სიუხვისა შენისა მადიდებელნი მნებებელნი ცხოვნებისა ათონის უდაბნოსა შინა, მადლობით უღაღადებენ ღმერთს, ალელუია. ესმარა ღვთიური ხმა ხატისა შენისა, ღვთისმშობელო დედოფალო ტრაპეზარმა ნილოსმა გულისხმა ხო მწრაფლშემწეობა შენი ყოველთა მიმართ, სიყვარულითა და სასოებით მისდა მოლტოლვილთა და მოიღო მისგან უმეცრებისათვისისა განათლება და თვალთა თვისთა აღხილვა და ყოვლითა გულითა მადლობით ღაღადყო შენდამი, გიხაროდენ უმეცართა დროებით დასჯითა განმაბრძნობელო, გიხაროდენ მონანულთა წყალობით შემწყნარებელო, გიხაროდენ შეცდომილთა ჭეშმარიტების გზაზე დამაყენებელო, გიხაროდენ ცოდვით მოწყვლულთა კეთილო მკურნალო, გიხაროდენ უდებთა სიყვარულით მამხილებელო, გიხაროდენ ხორცით მწარედგემულთა საუკუნო სატანჯველისაგან დამხსნელო, გიხაროდენ ვნებათა ღელვათა დამაცხრობელო, გიხაროდენ დასაღუპად განწირულთათვის შეწევნის მიმნიჭებელო, გიხაროდენ უსასოთა სასოო, გიხაროდენ მწუხარეთა სიხარულო, გიხაროდენ შიშველთა სამოსელო,. გიხარობენ ობოლთა შეწევნაო, გიხარობენ ყველაცახიე რომ სახლ შემსმენელო, ვედრებათა ჩვენთა კეთილად აღმასრულებელო. ეს მათრა მაუწყებელნი სიტყვანი შენი დოქიერი სავანის ბერ-მონაძონთა აღაშენეს ტაძარი შენი ღვთაებრივი სწრაფშემსმენელისა და სასწაულმოქმედი ხატი შენი ყოვლადწმინდაო ქალწულო მუნ დააბრძანეს რომელი მორწმუნეთა ნუგეშინის სცემს სასწაულთა მოვლინებითა და ნუცა ჩვენ მოგვაკლებ მათ გულშემოსულითა ჯერისა მაქებელთა შენთა და მღაღალდებელთა ღმრთისა მიმართ შემოქმედისა ჩვენისა. ალელუია. მსწრაფ-შემსმენელისა ხატისა შენისა სასწაულთა მხილველნი ათონის მთის მოსაგერ ბერები ესწრაფვენ თაყვანისცემად მისსა, ხოლო შენ დედაო ღვთისაო უშურველად მიაგებდი წყალობას მადლობით მღაღალდებელთა შენ და გიხარობენ მოწყალებისა და სიუხვის დედაო, გიხარობენ სულიერო ტრაპეზო ყოვლისამპყრობელო, გიხარობენ ხორცით მშობელო ძისა ღვთისაო, გიხარობენ საძლო უთესლოთა ძლობისაო, გიხარობენ უსხეულოთა სხეულევან მქმნელო, გიხარობენ ღვთისა და კაცისა შემაუღლებელო, გიხაროდენ ღვთისათვის ყოვლად სასურველო სახილველო, გიხაროდენ მეუდაბნოეთა განცხრომაო, გიხაროდენ დემონურ ძალთა დამრგუნველო, გიხაროდენ კაცთა მოდგვის მტერის განმაწმილებელო, გიხაროდენ ყოვლად სახიე რომ სწრაფ შემსმენელო, ვედრებათა ჩვენთა კეთილად აღმასრულებელო. წყალობათა და სასწაულთა შენთა საცნაურ ჰყოფს მთა ათონისა, ყოვლად კურთხეულო დედაო ღვთისა ჩვენისაო და შენს შორის მრავალთა სასწაულმოქმედთა ხატთა შენთა ბრწყინავს ხატი ესე. შენს მიერ მწრაფ შემსმენელად წოდებული, მსგავსად მნათობისა სავსე მთვარისა, ღვთიურ ნათელს ფენს სულთა ჩვენთა და ღვაწლით შემოსილნი ქებით უღაღადებენ განმადიდებელსა შენ სამგვამოვანსა ღმერთსა. ალელუია. ყოვლადწმინდა ხატი შენი ღვთისმშობელო მარიამ, აღმოუბრწყინდა ვითარცა ნათელი ცხოვრებისა შენისა, ყოველთა ცოდვათა და ვნებათა ბნელსა შინა დანთქმულთა და მწრაფ შემსმენელად წოდებული მწრაფლ შეეწევი სარწმუნოებითა და სასუებით წინაშე მისა, მლოცველთა და მღაღადებელთა შენ და ესრეთ, გიხაროდენ ელოაო სულთა განმანათლებელო, გიხაროდენ ქუხილო მაცდუნებელთა ზარგანმხდელო, გიხაროდენ ცხოვრებისა ღელვათაგან დამაშვრალთა მშვიდო თავშესაფარო, გიხაროდენ ღელვა გვემულთა მშვიდო ნავსაყუდელო, გიხაროდენ ყმათა ქალწულთა უბიწოების მოძღვარო, გიხაროდენ ქალწულებისა საფარველო და ზღუდეო, გიხაროდენ ქვად ქცეულისა გულისა მომალბობელო, გიხაროდენ სულიერისა ყინელისა განმათბობელო, გიხაროდენ მორწმუნეთა ცხოვრებისა გზისა წარმართველო, გიხაროდენ შეცდომილთა ცდუნებისაგან განმარინებელო, გიხაროდენ მეოხო ჩვენო წინაშე ძისა შენისა და ღვთისა ჩვენისა, გიხაროდენ ჩვენი საწყალობისათვის მარადის მლოცველო, გიხაროდენ ყოვლად სახიე რომ სწრაფ შემსმენელო, ვედრებათა ჩვენთა კეთილად აღმასრულებელო. დაღაცა თუ ყოველთა ქრისტიანეთა უჩვენე დიდი სიყვარული შენი, ყოვლად კურთხეულო ღვთისმშობელო, წილხვედრად ათონის მთა გამოირჩიე და მუნ ბერ-მონაძონთა სავანეები განამრავლე და ამა სოფლის ღელვა გვემათაგან დაღრილთა მშვიდი და მყუდრო ნავსაყუდელი საცხოვრებლად სულისა მოჰმადლე, რამეთუ შეწევნითა შენითა დაიმკვიდრებენ სასუფეველსა ცათასა და წმინდათა თან აუგალობენ ყოვლად წმინდასა სამებასა. ალელუია. სწრაფ შემსმენელად წოდებულსა წმინდისა ხატისა შენისა სასწაულებრივი განდიდება მორიგი წყალობად გამოუჩნდა არა მხოლოდ ათონელ ბერებს, არამედ ყოველთა მართლმადიდებელ ქრისტიანეთა კრძალულებით თაყვანისმცემელთა წმინდისა ხატისა შენისა და მხმობელთა შენდამი. გიხაროდენ ღვთისა ჩვენისა მშობელო, გიხაროდენ შობამდე და შემდგომად შობისა ქალწულო, გიხაროდენ რამეთუ გნატრიან ყოველნი ნათესავნი, გიხაროდენ რამეთუ შენთანა ჰყო დიდებული ძლიერმან, გიხაროდენ რამეთუ მოხედნა სიმდაბლესა შენსა უფალმან, გიხაროდენ რამეთუ უფალმან სიკეთე შენი სათნო იჩინა, გიხაროდენ ასულო კურთხეულო ზეციერისა მამისაო, გიხაროდენ უთესლოდ მშობელო ძისა დაუსაბამოისაო, გიხაროდენ უბიწოო მოყვარეო სულისა წმინდისაო, გიხაროდენ მე საიდუმლოო საღვთოისა მადლისაო, გიხაროდენ სამკაულო იმქვეყნიურისა სოფლისაო, გიხაროდენ ქომაგო ამა სოფლისაო, გიხაროდენ ყოვლად სახიე რომ სწრაფ შემსმენელო, ვედრებათა ჩვენთა კეთილად აღმასრულებელო. წუთი სოფლის სტუმრებს და მგზავრებს, ვითარცა რქვეს მოციქულთა, არავინ გვივის თვინიერ შენსა ღვთისმშობელო დედოფალო და შენ დამოვილტვით ურვეულნი ყოვლად კურთხეულო, ნუ უგულებელ გვყოფ დედაო ღვთისაო, ნუ გვასმენ განვედით არა გიცით ცოდვით დამძიმებულნო,. არამედ შეგვიწყალე ნობოლნი და უძლურნი და დაგვიფარე საფარველითა შენითა, რათა ვადიდებდეთ ზეციესა მეუფესა ქრისტესა სიხარულით მღაღადებელნი. ალელუია. ყოველთა მორწმუნეთა სასუებით აღავსებს წმინდა ხატი შენი ღვთისმშობელო დედოფალო, რომელზეც გხედავთ ყმით ხელში დაუსაბამო ღმერთით ჩვენი იესო ქრისტეთი, მასვე თაყვანის ვცემთ წოლით ვითარცა შემოქმედსა და ღმერთსა ჩვენსა და ჭეშმარიტად მშობელსა ღვთისასა ლმობიერად გიღაღადებთ, გიხაროდენ მარადის ქალწულო მთავარანგელოზის ხარებისა სიხარულით მიმღებელო, გიხაროდენ ზალო უძლო, გიხაროდენ დედაო გონიერისა ნათლისაო ცათა და ქვეყანისაო, გიხაროდენ ტრედი უწყინარო, გიხაროდენ ტარიგო უბიწო, გიხაროდენ ტაკუკო მომნიჭებელო სიხარულისაო, გიხაროდენ აუსებელო ჭუჭელო წყლისა ცხოველისაო, გიხაროდენ მირონო ქრისტეს კეთილსუნელებისაო, გიხაროდენ გამდევნელო ვნებათა ჩვენთა სიმყრალისაო, გიხაროდენ რომლისა მიერ შევიმეცნებთ ქრისტესა, გიხაროდენ რომლისა მიერ ვწალობთ თაყვანისცემას სამწმინდა არსებისა ღვთისასა, გიხაროდენ ყველად სახიერო მსწავლ შემსმენელო, ვედრებათა ჩვენთა კეთილად აღმასრულებელო. ყოველნი ნათესავნი ჯერისაებ გნატრიან შენ კურთხევლო ღვთისმშობელო მარიამ, აღმოსავალიდან ვიდრე დასავალამდე დიდების სახელი შენი, ხოლო ბერ-მონაზვნები შენი წილხვდომილი ათონის მთის მკვიდრნი მფარველად თვისად გიხმობენ, რომელთაც უხვად მოჰფენ წყალობასა და სასწაულთა და მადლობელნი შენი უღაღადებენ უფალსა. ალელუია. ამაოდ მგრძნობნი რიტორნი ვერ შემძლებელ წვდომად საიდუმლოსა ქალწულებისა შენისა ღვთისა დედაო, ვერ გულისხმა ჰყოფენ წმინდისაგან ხატისა შენისა სნეულთა სასწაულებრივ კურნებასა, ჩვენ კი მართლმადიდებლობით ჭეშმარიტად ვცნობთ ქალწულებასა შენსა და გიღაღადებთ ერთგულად თაყვანისმცემელნი წმინდისა ხატისა შენისა. გიხაროდენ ურწმუნოთა იჭვნეულო სასმენელო, გიხაროდენ მორწმუნეთა უეჭველო სიქადულო, გიხაროდენ ქრისტეს გვერდისაგან უხრწნელად შობილო, გიხაროდენ შობისას ქალწულებისა ბეჭდისა უნებლად დამცველო, გიხაროდენ დედაო და ქალწულო უმეტესად კურთხეულო, გიხაროდენ ღვთისა მშობელო ყველად ქებულო, გიხაროდენ ქალწულთა დიდებაო, გიხაროდენ დედათა მარადიულო სიხარულო, გიხაროდენ დედათა შორის უბიწო და კეთილო, გიხაროდენ მშობელო მის გველის თავის აღთქმულისა შემუსვრელისაო, გიხაროდენ შეცდომილთა წინაპართა ცოდვათაგან დამხსნელო, გიხაროდენ შობითა შენითა კაცთათვის დახშულისა ედემისა განმღებელო, გიხაროდენ ყოვლად სახიერო მსწავლ შემსმენელო, ვედრებათა ჩვენთა კეთილად აღმასრულებელო. ქრისტიანითა ცხოვნებისა მნებებელმან ღვთისმშობელო სათნო იჩინა წილხვდომილი მიწა შენი მთა ათონი, ბერ-მონაზონთა სავანედ დაგედგინა და პირველ ათონელ მეუდაბნოეს ღირს პეტრეს ჩვენებით აუწყე მისი ბერთათვის საუკუნო სამკვიდრებლად დადგენა და აღუთქვი შემწეობა და მფარველობა ყოველთა ღვთისისთვის სათნო მოსაგრეთა და მოსცემდი მათ საზრდოსა და იხსნიდი ყოველთა განსაცდელთაგან ღვთისადმი მღაღადებელთა. ალელუია. ზღუდე ხარ მფარველი ქალწულო მართლმადიდებელთა ბერთა და ქალწულებასა და უბიწოებასა შინა მოსაგრეთა, ამიტომაც წილხვედრი მთაი შენი ათონი დედათათვის მიუვალად დაადგინე და მით დაიცვენ მკვიდრნი მისნი სასდურისაგან, რომელნიცა შენ მხოლოსა სასუებით გიღაღადებენ. გიხაროდენ ქალწულებისა დაუმჭნარო ყვავილო, გიხაროდენ მანათობელო საფარველო ზეციურო, უბიწოთა დამფარველო, გიხაროდენ სიბრძნისა ღვთისა ეტრატო, განმაბრძნობელო უბიწოებაში მოშურნეთაო, გიხაროდენ მონაზონთა კეთილმოღვაწეთა შუამდგომელო მაცხოვნებელო, გიხაროდენ მთის მეუდაბნოეთა მფარველო და ზღუდეო, გიხაროდენ ღვთისმოშიშთა სიხარულით აღმავსებელო, გიხაროდენ მწუხარეთა სულიერო ნუგეშო, გიხაროდენ ობოლთა და ქალწულთა გამომზრდელო, გიხაროდენ უკვდავისა სიძისა სიყვარულისა მიერ ქალწულებრივი სიხარულით დამატკბობელო, გიხაროდენ ხორციელ ვნებათა მძიმე ბრძოლაში მტკიცე შეწევნაო, გიხაროდენ მონაზონთა სავანის მცველო დაუძინებელო, გიხაროდენ ყოვლად სახიერო მსწავლ შემსმენელო, ვედრებათა ჩვენთა კეთილად აღმასრულებელო. მდაბალსა გალობასა ჩვენსა სიყვარულით და გულმოდგინებით შენდა აღვლენილს, ნუ მოიძაგებ წმინდაო, ნუ განგვიშორებ ცოდვითა შემციკვლებულთა, არამედ შეწევნითა შენითა ცოდვათა ბიწისაგან სინანულის ცრემლით განწმენდილნი, პატივით ვადიდებთ უფალს, ალელუია. სასწაულთა ნათელი სხივების მფენი წმინდა ხატი შენი ცისკროის, ღვთისმშობელო ქალწულო და სოფელსა კეთილად განანათლებს და ღვთიურითა ძალითა განსდევნის ბოროტის მანქანებასა,. შუამდგომელსა და მოწყალეს სიხარულით აღვსილნი, ლოცვათა ჩვენთას შემსმენელს მადლობით გიღაღადებთ, გიხარვდენ მთიებო დაუვალი სამზისაო, გიხარვდენ სისკარო დაუღამებელისა დღისაო, გიხარვდენ ცხოვრებისა ჩვენისა მანათობელო დილაო, გიხარვდენ სულთა ჩვენთა უკვდავისა სიძისა მშობელო, გიხარვდენ წადიერებათა ჩვენთა ღვთისმსათნო წარმართებელო, გიხარვდენ ურვებასა და მტრის გარემოცვაში ჩვენ და შეწევნად ნეტარწიაღად მოსწრაფეო, გიხარვდენ სამოთხეო გონიერო ყოველთა სულიერითა ნუგეშითა აღმავსებელო, გიხარვდენ ნაღვსებითა შენითა ნუგეშისა ჩვენისა წყაროო, გიხარვდენ ვნებათა ჩვენთა ცეცხლის დამაცხრობელო, გიხარვდენ ვნებათა ღელვის ძლევის მოსურნეთა საღვთო მადლის მიმნიჭებელო, გიხარვდენ უბიწოებასა და ქალწულებაში მცხოვრებთა ფრიად მოყვარულო, გიხარვდენ ღვთივგამორჩეულთა სიზმრებსა და ჩვენებით გამოცხადების ღის მყოფელო, გიხარვდენ ყველათსახიერო მსალმ შემსმენელო, ვედრებათა ჩვენთა კეთილად აღმასრულებელო. საღმრთო მადლი წმინდისა ხატისა შენისა, შენს მიერ მსალმ შემსმენელად წოდებულისა ღვთისმშობელო ქალწულო, მიიზიდავს ყოველთა შეურვებულთა და ტვირთმძიმეთა და ვითარცა წყარო სიუხვისა და სიკეთისა, მსწრაფლ შეისმენს მათ ვედრებას და მიანიჭებს ურვაში მყოფ სიხარულს, განსაცდელში მყოფს შეწევნას, სნეულს კურნებას და ყოველნი მადლობით უღაღადებენ წყარო სიკეთისას ღმერთსა, ჰალელუია. სასწაულთა შენთა ღვთისმშობელო დედოფალო და წყალობათა შენთა მგალობელნი ქრისტიანენი, ვერ შემძლებელ ვართ ღირსად ქებად შენდა უპატიოსნესა ქერუბიმთასა და აღმატებით უზესთაესა სერაფიმთასა, მსასოებელნი შენისა განმუთქმელისა გულმოწყალებისა, ყოვლად კურთხეულო თავდადრეკით გიგალობთ ესრეთ, გიხარვდენ მშვიდო ნავსაყუდელო კეთილმსახურთა მოსაგრეთაო, გიხარვდენ მდუმარებასა შინა მყოფთათვის ტკბილმოუბარო, გიხარვდენ მეუდაბნოეთა და მთების მკვიდრთა კეთილო ლხინებაო, გიხარვდენ შორის მონათა ღვთისათა დაფარულთა იდუმალო განმაბრძნობელო, გიხარვდენ მონანულთა ღმერთთან შემარიგებელო, გიხარვდენ ათონის მთის უმაღლესო განმგებელო, გიხარვდენ მეუდაბნოო პეტრეს გამოცხადებითა შენითა განმანათლებელო, გიხარვდენ ღვთივგაბრძნობილად ათანასეს გამოცხადებითა შენითა მადლის მიმნიჭებელო, გიხარვდენ ათონის მთის მკვიდრთა გამორჩეულად მოყვარულო, გიხარვდენ ხორცთა ჩვენთა უანგარო კურნებაო, გიხარვდენ სულთა ჩვენთა ზეციურისა სასუფევლისა მეგზურო, გიხარვდენ ყოვლადსახიერო მსალმ შემსმენელო, ვედრებათა ჩვენთა კეთილად აღმასრულებელო. ჰოი ყოვლად საგალობლო დედაო ღვთისმშობელო მარიამ, რომელმან ინებე წმინდისა ხატისა შენისა მსალმ შემსმენელად წოდება, შეიწირე კნინი ესე ლოცვაი ჩვენი სარწმუნოებით და სიყვარულით შენდა აღვლენილნი და მეოხ გვეყავ წინაშე ყოვლად წმინდისა სამებისა, რათა გვიხსნას გეენიისაგან ბნელისა და საუკუნო სატანჯველისაგან და ოხითა შენითა დავიმკვიდროთ სასუფეველიცათა და წმინდათა თანა უგალობდეთ ღმერთსა. ალილუია, ალილუია, ალილუია. ჰოი ყოვლად საგალობლო დედაო ღვთისმშობელო მარიამ, რომელმან ინებე წმინდისა ხატისა შენისა მსწრაფ შემსმენელად წოდება, შეიწირე კნინი ესე ლოცვაი ჩვენი სარწმუნოებით და სიყვარულით შენდა აღვლენილნი და მეოხ გვეყავ წინაშე ყოვლად წმინდისა სამებისა, რათა გვიხსნას გეენიისაგან ბნელისა და საუკუნო სატანჯველისაგან და ოხითა შენითა დავიმკვიდროთ სასუფეველიცათა და წმინდათა თანა უგალობდეთ ღმერთსა. ალილუია, ალილუია, ალილუია. ჰოი ყოვლად საგალობლო დედაო ღვთისმშობელო მარიამ, რომელმან ინებე წმინდისა ხატისა შენისა მსწრაფ შემსმენელად წოდება, შეიწირე კნინი ესე ლოცვაი ჩვენი სარწმუნოებით და სიყვარულით შენდა აღვლენილნი და მეოხ გვეყავ წინაშე ყოვლადწმინდისა სამებისა, რათა გვიხსნას გეენიისაგან ბნელისა და საუკუნოსა სატანჯველისაგან და ოხითა შენითა დავიმკვიდროთ სასუფეველიცათა და წმინდათა თანა უგალობდეთ ღმერთსა. ალილუია, ალილუია, ალილუია. გუნდნი ანგელოზთანი წოლით გმსახურებენ და ყოველნი ზეციურნი ძალნი დაუცხრომლად გიღაღადებენ შენ ღვთისმშობელო ქალწულო, ვითარცა მშობელსა ანგელოზთა მეუფისა ქრისტესა, ხოლო ჩვენ ცოდვილნი კადნიერნი ვერ შემძლებელნი მსგავსად მათისა შენდა მიმართ ღირსად ქებისა შესხმისა, სიმდაბლით გიღაღადებთ ესრეთ, გიხარვდენ მიუწვდომელისა ღვთაებისა სამკვიდრებელო, გიხარვდენ ანგელოზთა მარადიულო საკვირველებაო, გიხარვდენ ტრაპეზო წმინდაო პურითა ცხოვნებისათა ჩვენო გამომზრდელო, გიხარვდენ ზეთისხილო კეთილნაყოფიერო, გულთა ჩვენთა წყალობისა ზეთისა მომგებელო,. გიხარვდენ ღვთივმომადლებულო ნიჭთა საუნჯეო დაუშეტელო, გიხარვდენ საკვირველებათა წყარო მარადმდინარეო, გიხარვდენ ჩაგრულთა მოსარჩლეო, გიხარვდენ ურვეულთა ნუგეშინის მცემელო, გიხარვდენ განსაცდელთა შინამყოფთა შემწეო, გიხარვდენ სნეულთა მკურნალო, გიხარვდენ უძლურთა სიმტკიცეო, გიხარვდენ ტყვეთა განმათავისუფლებელო, გიხარვდენ ყოვლადსახიერო მსწაფლ-შემსმენელო, ვედრებათა ჩვენთა კეთილად აღმასრულებელო. ყოველთაგან ნათესავთა გამორჩეულსა, ღვთისმშობელსა და დედოფალსა, მდაბალთა ვედრებისა მსწაფლ-შემსმენელსა და წმინდისა ხატისა თვისითა ერთგულთათვის კურნებათა მიმნიჭებელსა, მადლობით შევწიავთ გალობასა, ყოვლადსახიერო მეოხო ჩვენო, წყალობით მოგხედე მაქებელთა შენთა და გვიხსენ ყოველთა განსაცდელთაგან ხმობელნი ესრეთ, გიხაროდენ ყოვლად სახიერო მსწაფლ-შემსმენელო, ვედრებათა ჩვენთა კეთილად აღმასრულებელო. ჰოი ყოვლა წმინდაო ღვთისმშობელო მსწაფლ-შემსმენელო, მრავალ სასწაულთა მოქმედო, ათონის მთის წმინდათა საუნჯეო, ყოვლა წმინდა სამების თაყვანისცემისა მასწავლელო, შევრდომით გევედრებით ჩვენ ცოდვილნი და უღირსნი ესე, მეოხ გვეყავ წინაშე ერთ არსისა და სამგვამოვნისა ღმრთისა ჩვენისა, რათა შუამდგომელობითა შენითა ყოვლადსახიერმან სამებამან გარდამოავლინოს საღმრთო მადლი უძლურთა კურნებისა და ნაკვლულევანთა აღვსებისა, სასიცოცხლო ძალთაგან დაშრეტილთა და უღონო ქმნილთა, ბროტის მანქანებათაგან მრავალგზის კვეთებულთა და გვემულთა მართლმადიდებელთა ქრისტიანეთა. ჰოი ყოვლადწმინდაო ღვთისმშობელო მსწაფლ-შემსმენელად წოდებულო, ევედრე სამებასა ყოვლადწმინდასა, უცვალებელსა, გამოუკვლეველსა, ერთღმთეებად ქებულსა, ყოველთა არსებათა წამის ყოფით დამბადებელსა, გარეშეუწერელსა, მართლმადიდებელთა მაცხოვნებელსა, რათა შუამდგომლობითა შენითა სამებამან ერთღვთაებამან გარდამოავლინოს შეცნობა და სწრაფვა ზეციურისა მოქალაქობისა, სინანული უღმრთოისა ცხოვრებისა, ძლევაი საცდურთა სიმრავლისა, ძალი და შეწენაი დაცემათაგან აღდგომისა და აღმართებისა, რამე თუ უკეთუ არა მსწაფლ-შემწეობა შენი, ვითარ განვერნეთ ბოლო ჟამის მოძალებულ უსჯულოებათა ნიაღვარსა შინა დანთქმისა და წალეკვისაგან. ჰოი ყოვლადწმინდაო ღვთისმშობელო მსწაფლ-შემსმენელო, ნუ უგულებელს ყოფ ვედრებასა ჩვენსა შენდამი აღძრულ საწვოებასა, შენდამი მოლტოლვილთა აღსარებასა, არამედ შუამავალ გვექმენ წინაშე ყოვლადწმინდისა სამებისა განუყოფელისა და დაუსრულებელისა, რათა მოიხილოს ჩვენს ზედა წყალობითა და მოწყალებითა და კაცთმოყვარებითა თვისითა, გარე წარაქციოს რისხვაი მარადის ჩვენზე და მომავალი და გვიხსნას ჩვენ სამართლად ჩვენზე და მოწევნულისა რისხვისაგან და შეგვიწყალნეს ჩვენ, რათა ყოველგან და ყოველსა ჟამსა ვადიდებდეთ სახელსა მისსა წმინდასა, მამისა და ძისა და წმინდისა სულისა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. ღირს არს ჭეშმარიტადათა გადიდებდეთ შენ ღვთისმშობელო, რომელი მარადის სანატრელი იქმენ ყოვლად უბიწოდად დედად ღვთისა ჩვენისა, უპატიოსნესა ქერუბიმთასა და აღმატებით უზესთა ესა სერაფიმთასა, განუხრწნელად მშობელსა სიტყვისა ღვთისასა, ბღოლოსა ღვთისმშობელსა გალობით გადინებდეთ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ. უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო შეგვიწყალენ, უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო, ლოცვითა ყოვლადწმინდისა დედისა შენისათა, ღისა და ღმერთშემოსილთა მამათა ჩვენთათა და ყოველთა წმინდათა შენთათა შეგვიწყალენ ჩვენ. ამინ..